რადიო. დილანში დოფისა ჩვენო ძვირფასო რადიოს მეილებო, ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი მოგესალმებით. დღეს ჩვენი ეკას გარეშე მიწევს გადაცემის წაყვანა, მაგრამ ვეცდები არ მოგაწყინოთ და დაგაფიქროთ ისეთ საკითხებზე, რაზეც ალბათ ისედაც გულის ტკივილით გვიფიქრია, ერთგვარი ნოსტალგიური მონატრების განცდაც გაგჩენია, რადგან საუბარი შეეხება ჩვენი კულტურის ნებისმიერი ჩვეთაგანისთვის მნიშვნელოვანი ისეთი დარგის წარსულსა და დღევანდელობას, როგორიც გახლავთ ქართული კინო და ქართული კინომეცნიერება. ქართულ კინოსამყაროში გამეფებულმა ბოლო ათწლეულების სტაგნაციამ ალბათ ბევრი ჩვენთაგანისთვის ისიც თვალსაჩინო გახადა, რომ ამა თუ იმ ხელოვნებაში არსებული ტრადიცია ძალისხმევის გარეშე თავისთავად არასდროს განვითარდება. ბოლო წლების ქართული ფილმების ამა თუ იმ საერთაშორისო ფესტივალზე წარმატების მიუხედავად, საერთაშორისო კინემატოგრაფიულ სამყაროში ქართული კინოს ინტეგრირების ყველა ჩვენი მცდელობა ეპიზოდური აღმოჩნდება. თუ ქართული კინოკულტურის ყველა სეგმენტის განვითარების სტრატეგიაზე არ ვიფიქრებთ და კინემატოგრაფთან მიმართებაში პირველ რიგში განათლების და კინოკულტურულ ინსტიტუციურ სფეროში არსებულ ნაკლოვანებს არ აღმოფრით. ამ სიტყვების ავტორი გახლავთ სწორედ მეგობრებო დღეს ჩვენი სტუმარი, კინო და მედიათმეცნიერი, ფილოსოფიის დოქტორი დინარა მაღლაკელიძე. მოვიწვიეთ გადაცემაში, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დილამშვიდობისა, მეც მოგესალმებით, მოესალმები ჩვენს მსმენელებს. ხაზის რადიო. პარასკევი. ჩვენ საინტერესო დროში გვიწევს ცხოვრება. იცვლება დრო და ვიცვლებით ჩვენც, მაგრამ უცვლელი რჩება თავი. ნინო დათუკიშვილი. ხაზის რადიო. მეგობრებო, უნდა მოგახსენოთ, რომ ქალბატონი დინარა საქართველოს პარალელურად უცხოეთში მოღვაწეობს და ამჟამად თბილისში იმყოფება და დღეს ჩვენ საშუალება გვეძლევა მიუყვეთ ფეხდაფეხ მის მიერ განვლილ გზას საბჭოური ეპოქიდან დღემდე. უკეთ გავიცნოთ თავად ქალბატონი დინარა და ასევე ეპოქის ჭრილში გარკვეული პარალელებიც გავავლოთ და ვისაუბროთ ჩვენში კინემატოგრაფის როგორც კულტურული ფენომენის განვითარების დამაბრკოლებელ მიზეზებზე. ჯერ კი, მეგობრებო, მინდა უფრო მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ, მოკლედ რა თქმა უნდა, ქალბატონი დინარას მოღვაწეობის სხვადასხვა ეტაპის შესახებ, რომ თქვენც მოგცეთ საშუალება დაგვირეკოთ ტელეფონებზე 240-91-92 ან 240-92-92 შეკითხვებით, რომელიც გაგიჩნდებათ. ქალბატონი დინარა მაღლაკელიძე, როგორც მოგახსენეთ, გახლავთ ფილოსოფიის მეცნიერებათა დოქტორი, კინო და მედიათმეცნიერი. დამთავრებული აქვს ივან ჯავხიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო და ბერლინის ჰუმბოლტის სახელობის უნივერსიტეტები. ასევე საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის ასპირანტურა და ფრაიბურგის ალბერტ ლუდვიგის სახელობის უნივერსიტეტისა და ბერლინის ჰუმბოლტის უნივერსიტეტის დოქტორანტურა. ბერლინის ჰუმბოლტის უნივერსიტეტში დაიცვა სადოქტორო დისერტაცია თემაზე ეროვნული იდენტობა დასავლეთ გერმანულ და ქართულ საავტორო კინოში. ეს არის შედარებითი ანალიზი. სამეცნიერო მოღვაწეობას ეწევა საქართველოსა და გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში.
მონაწილეობს საერთაშორისო კინოსიმპოზიუმებსა და სემინარებში, როგორც ჟიურის წევრი მუშაობდა სხვადასხვა საერთაშორისო კინოფესტივალზე. თბილისის ივან ჯავახიშვილის უნივერსიტეტსა და სროთა რუსთაველის სახელობის თეატრსა და კინოს უნივერსიტეტში ეკავა უფროსი და წამყვანი მეცნიერ თანამშრომლების თანამდებობა. სხვადასხვა დროს კითხულობდა ლექციებს სოფლიოს კინოს ისტორიაში და თეორიაში ივან ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, თბილისის სამხატვრო აკადემიასა და იბერო-კავკასიურ უნივერსიტეტში. 2008 წელს გერმანიაში გამოიცა მისი მონოგრაფია, ხოლო 2012 წელს გამოქვეყნდა წიგნი, მონოგრაფიის წიგნი, სათაური გახლავთ, სწორედ მის სადოქტორო უკაცრავად, კინოს თეორიის კლასიკურ და თანამედროვე ტექსტები. არის რიგი სამეცნიერო სტატიების ავტორი კინოს ისტორიასა და თეორიაში გერმანულ და ქართულ ენებზე. 2013 წელს მისი რედაქტორობით გამოიცა კინოჟურნალ ფილმპრინტის მეათე ნომერი. მისი სამეცნიერო კვლევის ძირითადი სფერო არის საავტორო კინემატოგრაფი, ინტერკულტურალობის პრობლემა თანამედროვე ევროპულ კინოში და კინემატოგრაფისა და ტრადიციულ ხელოვნებათა ინტერდისციპლინარული კვლევა. დოქტორი დინარა მაღლაკელიძე წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა ქართული კინოკრიტიკის სექციას. 2013 წლიდან იგი საქართველოს კინემატოგრაფისტთა კავშირის გამგეობის წევრია. აქ ინგლისურად იყო რამდენიმე სათაური და მე უბრალოდ შევიკავე თავი დასახელებისგან. ქალბატონ დინარა, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგზავნით ჩვენთან სტუმრად. მადლობ თქვენ. პირველ რიგში, იცით, აი, რადგან ყველაფერი ჩვენი გადაცემა არის ამ სლოგანით, რომ ეპოქა, რომელიც გვაყალიბებს და რომელსაც ქმნით ჩვენ. დავიწყოთ იმ ეპოქით, საბჭოთა პერიოდით, გნებათ მანამდე უნივერსიტეტის პერიოდით, როდესაც თქვენ აი დაიწყეთ უკვე ფიქრი, რომელიც ყოველ თქვენ სტატიას თან ახლავს. ყოველ შემთხვევაში ჯერ ფილოსოფიის ფაკულტეტზე სწავლობდით, მაგრამ კინოცხოვრებაში ფილოსოფია, რა თქმა უნდა, ძალიან დაახლოებულია. და შემდეგ უკვე როგორ განვითარდა მოვლენები, ვინ იყვნენ ის ადამიანები, ვინც თქვენზე წარუშლელი კვალი დატოვა, თუნდაც ლექტორები, მეგობრები? ძალიან საინტერესო იქნება, მე მგონი, ჩვენი მსმენელებისთვის. ცოტა სტუდენტობა სხვადასხვა დროს მომეწია თბილისის ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტის ფილოსოფია ფსიქოლოგიის ფაკულტეტზე და პარალელურად კინოს ფაკულტეტზე უნივერსიტეტში. ქალბატონ ტატატო თვალჭრელიძესთან 80-იან წლებში სწავლობდი. 80-იან წლებში მართლაც შეიძლება თითოეულ ჩვენგანს და ჩემი თაობის ადამიანებს ჰქონდეთ ნოსტალგია, იმიტომ რომ უნივერსიტეტში მე საუკეთესო პროფესორები მყავდნენ ორივე ფაკულტეტზე და ალბათ უნდა დავასახელო ისინი აუცილებლად, იმიტომ რომ მათ ჩემ ცხოვრებაზე ძალიან დიდი კვალი და ჩემ ცხოვრებას დიდი კვალი დაამჩნიეს. პროფესორი გურამ თევზაძე, ჩემი უსაყვარლესი პედაგოგი, რომელიც ასევე ჩემი დიპლომის ხელმძღვანელიც გახლდათ, შემდეგ ბატონი მერაბ მამარდაშვილი, მე რომლის ასპირანტი ვიყავი და რომლის ხელმძღვანელობით მე დავწერე ჩემი პირველი დისერტაცია, საკანდიდატო დისერტაცია და კინოსფეროში დავასახელებდი ქალბატონ ტატა თვალჭრელიძეს, რომელმაც მართლა წარუშველელი კვალი დატოვა ჩემს ცხოვრებაზე. ტატა თვალჭრელიძე 80-იან 70-იანი წლების ბოლოს შექმნა კინოფაკულტეტი და ეს ფაკულტეტი იმით იყო ცნობილი, რომ ეს ნამდვილი ოაზისი იყო მთელ საბჭოთა სივრცეში. მან ყველაზე საუკეთესო მეცნიერები და პროფესორები მოიწვია, ჩვენ ლექციებს გვიკითხავდნენ ბატონი მერაბ მამარდაშვილი, ბატონი ოთარიო სელიანი, ბატონი ალექსანდრე რეხვიაშვილი და ასე შემდეგ, ბატონი რამაზ კიკნაძე. და ყველაზე საინტერესო ის იყო, რომ ქალბატონმა ძალიან კარგად იცოდა, რომ კინო და კინომეცნიერება მიეკუთვნება საუნივერსიტეტო დისციპლინაა და მან სწორედ უნივერსიტეტში შექმნა ეს ფაკულტეტი და გარდა ამისა მან შექმნა სამეცნიერო კვლევითი ლაბორატორია, რომელიც წლების განმავლობაში მუშაობდა და რომელიც სამწუხაროდ შემდეგ 2000-იან წლებში განათლების რეფორმებს შეეწირა. ერთგვარად წინ გაუსწრო დროს. მან ერთგვარად წინ გაუსწრო დროს, იმიტომ რომ ეს საერთაშორისო დონე
ფილოსოფიის მეცნიერი იყო თავისი ორგანიზატორული ნიჭით და მან ძალიან კარგად იცოდა რა ხდებოდა უცხოეთში, სხვა ქვეყნებში და სწორედ ეს რაღაცნაირად დაანერგა ეს რომ უნივერსიტეტში მომხდარიყო კინომეცნიერების განვითარება. ხო არ გაიხსენებდით რომელიმე ეპიზოდ ვთქვათ როგორი იყო ატა თავწერეზე? საოცრად გულისხმიერი იყო. საოცრად გულისხმიერი იყო, საოცრად ახლოს იყო ყველა ჩვენთანგან და ერთი გვიქნიდა იმის საშუალება, რომ ყოველს რაღაც ბარიერი გასწეული. ბოლოს არა ის მას ყველასთან ყველა სტუდენტთან ჰქონდა ესეთი ძალიან თბილი და ახლო დამოკიდებულება და ყველა ჩვენთანგანს ალბათ იმის განცდა ჰქონდა, რომ ის ჩვენი მეგობარია, ჩვენი ახლობელია, ყველა ჩვენთანგანის პოტენცია ძალიან კარგად იცოდა და ხვდებოდა და ყველას უწყობდა ხელს რომ რაღაცნაირად აი გეზი მიეცა, დაესაქმებინა და მე დარწმუნებული ვარ რომ ქალბატონი ტატარო ცოცხალი ყოფილიყო, არ მოხდებოდა ის რაც შემდეგ მოხდა, როცა შეეწირა ეს ფაკულტეტი და შეეწირა სამეცნიერო ცენტრი ლაბორატორია, ასე ვთქვათ, შეეწირა რეფორმებს. ეს იყო ჩემთვის ეს არის სრულიად გაუმართლებელი მაშინდელი განათლების მესვეურების ნაბიჯი, რომელთაც აბსოლუტურად არ ჰქონდათ გააზრებული რასაკეთებდნენ. რა რა რას მოიტანდა ეს ყველაფერი, ხო, შემდეგ? ეს ყველაფერი მოიტანდა თუ ჩვენ არ ჰქონდათ გააზრებული? არ ქონდათ გააზრებული, იმიტომ რომ მე პირადად ჰქონდა მაშინ განათლების მაშინდელ მინისტრის მოადგილესთან საუბარი, რომელმაც მითხრა, რომ ჩვენთან კინომეცნიერება მიეკუთვნება თეატრისა კინოს უნივერსიტეტს. ეს ჩემთვის ძალიან გასაკვირი იყო ეს პასუხი, იმიტომ რომ მე გამიკვირდა ისინი მივლინებებში აგზავნიდნენ თავიანთ თანამშრომლებს, რომ შეესწავლათ როგორ ხდება ეს უცხოეთის ქვეყნებში, ხო, თქვათ იგივე დასავლურ ან ამერიკულ უნივერსიტეტებში და მაშინ მათ უნდა გაეგოთ, რომ კინო როგორც მეცნიერება და მედია როგორც მეცნიერება, ან თუნდაც თეატრი როგორც მეცნიერება, ეს არის საუნივერსიტეტო დისციპლინა და ის ძალიან იშვიათად გამონაკლის შემთხვევებში როგორც ეს სამეცნიერო დისციპლინა არსებობს პრაქტიკულ კინოსკოლებში. ამ შემთხვევაში თეატრის და კინოს ეხა კი უნივერსიტეტია, მაგრამ ეს მაინც ესეთ პრაქტიკური კინოსკოლაა. განსაკუთრებით და აუცილებლად უნდა არსებობდეს უნივერსიტეტში ესეთი დისციპლინა და უნდა ისწავლებოდეს. როგორც არის თქვა იგივე გერმანიის როგორც არის ყველგან, არა მარტო გერმანიაში, ყველგან ესია, ყველა უნივერსიტეტში ესია, ყველა ქვეყნის ევროპულ უნივერსიტეტში და ესევე ასე ამერიკულ უნივერსიტეტებში. ამერიკულ უნივერსიტეტებში კინომეცნიერება ძალიან დიდი ძალიან დიდი ტრადიცია აქვს და ეს ცნობილი თანამედროვეების ძალიან ცნობილი კინომეცნიერებიც როგორც ბორდუელი ან ტომსონი ან სხვაები არიან უნივერსიტეტში მოღვაწეობენ და უნივერსიტეტის პერსპექტივიდან ხდება ყოველთვის კინომეცნიერების განვითარება, კვლევა. კალბატონ დინარა, ახლა 90-იან წლებში გადავინაცვლოთ, ეს იყო ძალიან რთული პერიოდი და თქვენ სწორედ აი ამ დროს უკვე წასული იყავით, მე მგონი, თუ შემდეგ წახვედით, აი როგორ მოხდა ეს? 90-იან წლებში მე წასული ვიყავი, ანუ მთელი 90-იან წლების დიდი ნაწილი მე უცხოეთში გავატარე. სტიპენდიით, რა თქმა უნდა. დიადეს თუ არ ვწდები? თუ არა? არა, სხვა სტიპენდია იყო. მე ჯერ მომიწია ფრაიბურგის ალბერტ ლუდვიგის სახელობის უნივერსიტეტში კვლევა, იქ ერთი წელი ვიყავი როგორც კვლევარი დოქტორანტი და შემდეგ გავაკეთე უფრო ესეთი ნაბიჯი, ამის შემდეგ მე უბრალოდ გადავწყვიტე რომ საერთოდ შემეცვალა პროფესია და წავედი ბერლინში, მაგრამ აქ უკვე წავედი ჩემი ინიციატივით, მხოლოდ პირველი სემესტრის შემდეგ იქ უკვე სტიპენდიით დამაფინანსეს, როცა სემესტრი გავიდა და დავიწყე კინომეცნიერების ისეთ სერიოზულად შესწავლა. ანუ თქვათ ეს თქვენი ფილოსოფიური განათლება არ გეხმარებოდა თამაში? ჩემი ფილოსოფიური განათლება მეხმარებოდა და შეიძლება საოცარიც იყოს, მე ძალიან მეხმარებოდა ჩემი საბჭოური განათლება, იმიტომ რომ მე
საბჭოური სკოლა მქონდა, ასე ვთქვათ, განათლების გავლილი და მაშინ შეიძლება მაღაზიანებდა რაღაცნაირად, რომ ყველაფერს გვასწავლიდნენ. მაგრამ მე ძალიან კარგი პედაგოგების ხელში აღმოჩნდი. გარდა ამისა, ქავატონ ტატას მიუბრუნდები, ისევ ქავატონ ტატას ჩვენ რამდენჯერმე ვყავდით სტუდენტები ბელეს ტალბეში, სადაც ეს კინოფონდია, ძალიან ბევრ ფილმებს ვეცნობოდით და მე ეს ჰუმბოლდტის უნივერსიტეტში სწავლის და შემდეგ სადოქტორო დისერტაციაზე მუშაობის დროს ძალიან დამეხმარა, იმიტომ რომ მე მქონდა ძალიან დიდი მარა. აი, რა ვითარება იყო მაგ დროს გერმანიაში კინემატოგრაფიაში? გერმანიაში კინემატოგრაფში ამ დროს ხდებოდა ასევე გარდატეხა, ისე როგორც ჩვენთან. იმიტომ რომ ეს იყო ქვეყანა, რომელიც ორად იყო გაყოფილი, შემდეგ შეერთდა. ძალიან საინტერესო ალბათ. წამოვიდა დიდი ტალღა 90-იანი წლების პირველ ნახევარში, ესეთი კომერციული გასართობი ფილმების. მაგრამ 90-იანი წლების მეორე ნახევრიდან უკვე ეს მთლიანად შეიცვალა, ამ ასეთ გასართობი კომერციული ფილმების ტალღამ ესეთ ჩაანაცვლა და ნუ შეიქმნა, რასაც ქვია, ახალი გერმანული კინო, ოღონ ეს უკვე 21 საუკუნის ახალი გერმანული კინო. მე სწორედ იმ პერიოდში იქ ვცხოვრობდი და იქ მუშაობდი. ანუ ეს ჩემ თვალწინ ხდებოდა და მიმდინარეობა, რაც ალბათ ბევრმა კინომოყვარულმა იცის, ბერლინის სკოლის სახელით დამკვიდრებული კინო მიმდინარეობა სწორედ ამ წლებში ჩამოყალიბდა. რა თქმა უნდა, თქვენი თვალსაწიერიდან არ იკარგებოდა ის ვითარებაც, რაც იყო ჩვენთან. რა თქმა უნდა, ამ კუთხით და აი მოდით ამაზე ვისაუბროთ. მანამდე მინდა რომ ჩვენს რადიოსმენელებს შევახსენო პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები: 240-91-92 ან 240-92-92. გახლავთ ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები. ეთერშია ხაზის რადიო და ჩვენი სტუმარი გახლავთ ქალბატონი დინარა მაღლაკელიძე. ხაზის რადიო. ჩემი იქ ყოფნის პერიოდს დაემთხვა ის, რომ ქართული კინო მთლიანად დაინგრა, შეიძლება ითქვას, სამწუხაროდ. და მე ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე ამ ფრაზას: მე არ მეგულება სხვა არცერთი ერი, რომელიც ესე ბარბაროსულად მოქცეოდა საკუთარ კულტურას, ამ შემთხვევაში კინოკულტურას გულისმობ, როგორც ჩვენ მოვაკეთეთ. აბსოლუტურად ყველაფრის განადგურება მოხდა და სავალალო შედეგი მივიღეთ ამის გამო. აბსოლუტური სტაგნაცია მოხდა ქართულ კინოში ამ პერიოდში და ის ინსტიტუციებიც, რაც საბჭოთა პერიოდში არსებობდა, მთლიანად განადგურდა. არაფერს ვამბობ ფილმებზე, არაფერს ვამბობ რა მოხდა ქართულ კინოსტუდია ქართულ ფილმში. ეს ყველაფერი მაშინ მოხდა და მე მახსოვს 2005 წელს ვიყავი კინოსტუდია ქართულ ფილმში, ნუ რაღაც მეგობართან ერთად გადაღება უნდოდა ფილმისთვის, ის უცხოეთში მოღვაწეობს და გადაღება უნდოდა ფილმის ქართულ კინოსტუდიაზე და ჩემი თვალით ვნახე სადღაც სარდაფში ჩაყრილი ფირები. Ну ეს არის ესეთი ბარბაროსული აქტი, რო არ ვიცი, და იქ იყო თონე, იქ იყო რაღაც, მე მგონი სოსისების თუ რაღაც საამქრო, ანუ აბსოლუტურად кошмарული სიტუაცია იყო. Ну, თუმცა იმის შემდეგ ბევრი რაღაც გამოსწორდა და დაიწყო. ეს მაგრამ რაც შეეხება კინოკულტურული ინსტიტუტების არსებობას, აქ დღემდე სავალალო მდგომარეობა გვაქვს. ჯერ ერთი დავიწყოთ იქიდან, რომ კინოთეატრები განადგურდა. Ну, ეს ვიცი და რისი ბრალი იყო, ყველამ ვიცით და რატომ მოხდა ესე სამწუხაროდ. და დღემდე ჩვენ თავად დედაქალაქში გვაქვს სულ 2-3 კინოთეატრი და საქართველოს სხვა დიდ ქალაქებში, ну, ერთი კინოთეატრია სულ რამდენიმე ქალაქში. მაგალითად, ბათუმში ერთი კინოთეატრი არსებობს, აპოლო, ახლახან გაიხსნა ქუთაისში ერთი კინოთეატრი და არაფერს ვამბობ მუნიციპალურ კინოთეატრებზე, არაფერს ვამბობ კინოსაკლუბო მუშაობაზე, რომელიც დაიწყო, ძალიან კარგია, რომ დაიწყო. თავდაპირველად გოეთეს ინსტიტუტში მე ხელმძღვანელობდი, არსებობდა კინოკლუბი და შემდეგ
ეხა ეს რაღაცნაირი ეს გახდა რომ ბოლო წლებში უნივერსიტეტებში არსებობს კინოკლუბები სადაც თვითონ სტუდენტები უძღვებიან ამას და ეს სტუდენტების ინიციატივით ხდება ეს არაჩვეულებრივია და ძალიან კარგია მაგრამ რაც შეეხება თა მაგრამ ეს არის პირად და ესეთ ინიციატივებზე აგებული ასე ვთქვათ მოძრაობები ამას ეხა მიმდინარეობს ქართული კინოცენტრის მიერ ესეთ პროექტი კინოსკოლაში, სადაც კინომცოდნეები, თქვათ, საქართველოს სხვადასხვა სკოლებში ასწავლიან, თქვათ, ასწავლიან კინოს, ასე ვთქვათ, ანუ აჩვევენ მოწაფეებს ფილმის ყურებას, ასე ვთქვათ, და ვიცი, რომ ეს პროექტი ძალიან წარმატებით მიმდინარეობს, მაგრამ რამდენადაც მე ვიცი ჩემი კოლეგებისგან, ვინც ამ პროექტში მუშაობს, ეს არის, ნუ, რაღაც პროექტი, რომლის მომავალი რამდენად დაფინანსდება, ჯერ კიდევ არ არის ცნობილი, ამისთვის ფული უნდა გამოიყოს და გარდა ამისა, ისინი ძალიან ასეთ მიზერულ ანაზღაურებას იღებენ, რამდენადაც მე ვიცი და აი ხა მე ისე პარალელს გავავლებ, როგორ ხდება ეს 20-ში 60-იანი წლებიდან 70-იანი წლებიდან ევროპის სკოლებში კინო როგორც დისციპლინა სკოლაში ისწავლება და ამისთვის სპეციალურად ისდებიან სპეციალისტები. იქ თქვა არ ხდება კინომეცნიერს წასვლა, ამისთვის პედაგოგები არიან მომზადებულები, სკოლის პედაგოგები. მათ ძალიან დიდი გაერთიანებაც აქვს, თქვა იგივე გერმანიაში ისინი გერმანულ კინოინსტიტუტში რა თქმა უნდა, ჩემს მენელი ყავს თავ ბატონო დინარა ჩავრთოთ და შემდეგ შეგვიძლია განვაგდოთ თუ შეიძლება. დიახ, მოგესალმებით, გისმენთ? მოგესალმებით. გამარჯობა. რადიოს მოგესალმებით თავ ბატონო დინარას და გამარჯობათ. მომეკნებოდა შემდეგი სახის, ესე იგი თქვენ როგორც ძანეთ იმ პერიოდში მოღვაწეობდით, როდესაც ერთწოდებული ბნელი წლები იყო, 92 წლების გულის. უცხოეთში, დიახ. კითხვა, დიახ, და გერმანიაში. დიახ. რა თქმა უნდა, ეხა ესე იგი გერმანია ისეთი ქვეყანა, ფათაშორის მე გერმანიის ფანი ვარ, არა მარტო ფეხბურთში, არამედ ყოველგვარ კულტურაშიც და პირველ ადგილას ვაყენებ იგივე ალბრეხტ დიურერს და მარტინ შონგაუერს, ეს და ყოველივე გერმანულს რაც არსებობს. და მეცნიერი ბძანებულ ხართ მართლა იქ რომ მოღვაწეობდით. კითხვა მექნებოდა ასეთი, როგორც ძანე ქართულმა კინომ კინემატოგრაფმა განიცადა კუდომა, ასე ვქოს. თუ იციან გერმანიაში ალბათ თქვენი სწავლობით და თქვენი ხალხის სწავლობით რომ არსებობდა ქართულ რეალობაში და საერთოდ სოფლიო რეალობაში ისეთი გენიალური მოვლენები, როცა ლუმიერები ქმნიდნენ თავის შედევრებს, იყო თქვენთან ჯიმ შვანთე, რომ ყავდა აკაკი ხორავა, აკაკი ვასაძე. ასევე მე მგონი დამეთანხმებით, რომ ჟორა შაუგულიძის და ვასო გოძიაშვილს უსა ერთად თამაშობდნენ, დაჩდილავდნენ ბადალი არ ყავდათ კომედიურ კინოკლასიკოსების ნათამაშებს, რომ ეთამაშათ როგორც უკვე მაქსლინდერი და იგივე ჩარლს ბენზერს აფლინ და იგივე იპოლიტეს ერთი მიმიკარო ფერნანდელის და ვენაცალე გუნდის ერთად გაახუნებდა და აი ეს ფენომენი. დიდი მადლობა რომ ასე გიყვართ თქვენი. მადლობთ რა თქვენს არსებობს. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთი მსმენელია, ისე იქნებ ჩავხდო და შემდეგ ერთად უპასუხოთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. ქალბატონო დინარა, 80-იან წლებში იყო პუბლიკაცია მიქელანჯელო ანტონიონის მოსაზრებებისა და სხვათა შორის იქ მეუთითებდა ეს დიდი ხელოვანი, რომ ახალი კინოსკენ მიმავალი გზა გადის სრულ სიცარიელეზეო. როგორც ჩანს, ძალიან კარგი საკითხია. დიახ, სოფლიო კინოს უნდა გაევლოა ეს სიცარიელე, მაგრამ ყველაფერს აქვს თავისი დრო და თავისი საზღვრები. მე მაინტერესებს, აი დღეს ქართული კინო აი იმ ფონზე რაც გაიარა სიცარიელე სოფლიო კინემატოგრაფიამ, რა დონეზე გამოიყურება შორიდან, აი თქვენი თვალსაწიერიდან სოფლიო არენაზე, როგორ ჩანს ამხელად, როგორ ჩანს ჩვენი კინო ამხელად ტრადიციების მქონე ხელოვნება დღეს სოფლიო არენაზე? მაგრამ ძალიან მესიამოვნა ეს თქვენი დარეკვა ქალბატონო, იმიტომ რომ იგრძნობა აი ჩვენი მსმენელები, როგორ მართლაც რაღაც ნოსტალგიაც იგრძნობა, რაღაც ტკივილიც იგრძნობა, სიამაყეც იგრძნობა. აი საინტერესოა ხო ორივეს რომ ეს ორი შეკითხვა რაღაცნაირად უკავშირდება ერთმანეთს. მე პირველი შეკითხვით დავისვამ და აქედან ესეთ ლოგიკურად გადავალ მეორე კითხვაზე, რომელიც ქალბატონმა დაგვისვა, რაც შეეხება ევროპაში და იგივე ვთქვათ გერმანიაში რა იციან ქართული კინოს შესახებ. მინდა გითხრათ, რომ საუნივერსიტეტო წრეებში და კინოწრეებში
ქვეყნებში ქართულ კინოს კარგად იცნობენ და ძალიან დიდი პატივისცემაც აქვთ თვითონ თავად ქართული კინოს ფენომენი სხვათა შორის უნდა ვთქვა რომ ბერლინის კინოფესტივალის მაშინდელმა დირექტორმა ბატონმა ულრიხ გრეგორმა დაამკვიდრა აქედან წამოვიდა ეს ტერმინი ქართული კინოს ფენომენი აქ იგულისხმება და ეს უფრო ესე დასავლურ წრეებში გავრცელებული ტერმინი იყო და აქ იგულისხმება 60-იანი წლების ქართული კინო. სხვათა შორის იგივე გერმანელები, დასავლეთ გერმანელები და ულრიხ გრეგორი და მისი მეუღლე ერიკა გრეგორი, რომლებიც კომუნალურ კინოს ხელმძღვანელობდნენ, გარდა იმისა, რომ ისინი ბერლინალეს ერთ-ერთი სექციის ხელმძღვანელები იყვნენ, ძალიან ბევრს ზრუნავდნენ ქართული ფილმების ჩვენებისთვის დასავლეთში და იგივე გერმანიაში. ხშირად ეწყობოდა მაშინ მე გულისხმობ დასავლეთ გერმანიას. ხშირად ეწყობოდა რეტროსპექტივები ქართული კინოსი და ესენი იყვნენ ეს ადამიანები. ძალიან დიდი იყო ინტერესი. მე თვითონ პირადი ცხოვრებიდან გავიხსენებ, კინო არსენალი არსებობს ესეთი გერმანიაში, რომელიც ძალიან ცნობილი კინოთეატრია, სწორედ გრეგორების მიერ დაარსებული და იქ მე მიწევდა ამ კინოთეატრში მუშაობა, ხშირად ფილმებს თარგმნიდი ხოლმე. Да гарда амеса, ну рагац სხვადასხვა თქვათ პროექტებში მონაწილეობდი. Да აქ იყო ესეთი ეს კომუნალური მუნიციპალური კინოთეატრია და ყოველთვის საშობაოდ ნებისმიერ თანამშრომელს შეუძლია თქვათ თხოვოს რომ გაუშვან მისთვის საყვარელი ფილმი. შემდეგ ის გამოდის და რეკომენდაციას უწევს ამ ფილმს, ყובה იმაზე რატო არის მისთვის დაუვიწყარი ეს ფილმი და სწორედ ერთ-ერთმა თანამშრომელმა არსენალის რომელსაც ნანახი ჰქონდა ელდარ შენგელაიას ფილმი ფილმი ცისფერი მთები და შერეკილები და სხვაები, სწორედ ესეთ მოინდომა ქართული ფილმის ჩვენება და ბატონ ელდარ შენგელაიას ფილმის ჩვენება და მან სწორედ ესეთ შესავალი გააკეთა, რომ მან ოდესღაც 70-იან წლებში, როდესაც პირველად მოეწყო ესეთი რეტროსპექტივა, მაშინ ნახა ეს მისი ფილმები და დაუვიწყარი შთაბეჭდილება დატოვა. ესე რომ ესეთ კინოწრეებში ქართულ კინოს დღემდე აქვს ძალიან ძალიან კარგი ესეთი ავტორი ტეტი, ასე ვთქვათ, მსახიობები დაასახელა ბატონი. მსახიობები როგორ გითხრათ, მსახიობებს ნაკლებად იცნობენ, საერთოდ ალბათ დამეთანხმებით, რომ პროფესიონალები გაცილებით უფრო დიდ ყურადღებას აქცევენ რეჟისორებს, თვალყურს ადევნებენ მათ შემოქმედებას და მსახიობებზე ნაკლებად ხდება ხოლმე ყურადღების გამახვილება და აქცენტი. Ну, ეს არ არის კინო მოყვარულებს და განსაკუთრებით პროფესიონალებს პირველ რიგში რეჟისორი და მისი შემოქმედები და ხელწერა. ახლა თუმცა ეს მთლიანი ანსამბლი იყო, რა თქმა უნდა. გარდა ამისა, ძალიან კარგად იცნობენ 20-იანი წლების საბჭოთა კინოს იგივეს და აქედან გამომდინარე, 20-იანი წლების ჩვენ არ ვიცნობთ ისე კარგად. აქ რა თქმა უნდა, ისინი ძალიან ბევრს მუშაობენ ამ პრობლემებზე და აქედან გამომდინარე ძალიან კარგად იცნობენ იგივე კალატოზეშვილის შემოქმედებას და კალატოზეშვილი იყო თან ესეთ ერთ ერთი რეჟისორი, რომელმაც საბჭოთა პერიოდში ოქროს პალმა მოიპოვა. ძირითადი მახასიათებლები იმ პერიოდის კინემატოგრაფის ბატონ დინარა მაინც იმ პერიოდის რომელ პერიოდს გულისხმობთ? 20-იანი წლების კინემატოგრაფი. რაც იზიდავს თქვათ იგივე თქვენ როგორც თქვით რომ კარგად იცნობთ პროფესიონალებს, იმიტომ რომ მაშინ მთელი რიგი ესეთ ექსპერიმენტები ტარდებოდა, ჯერ კიდე იყო ამის შესაძლებლობა საბჭოთა კინოში და ნუ მათ შორის ქართულ კინოშიც, იმიტომ რომ შედევრები მაშინ იქნებოდა ქართულ კინოში, მაშინ შეიქმნა კალატოზაშვილის ჯიმ სვანთე, მაშინ შეიქმნა ნიკოლო შენგელაიას ელისო, მიქაბერიძის ბია ჩემი, ესენი არაჩვეულებრივი ფილმებია და ამ ფილმებში ჩანს, რომ ისინი ძალიან კარგად იცნობდნენ მაშინ სოფლიო კინოს ტენდენციებს და ასევე ძალიან კარგად იცნობდნენ იმას, რა ხდებოდა მონტაჟური კინოს განვითარება თავად საბჭოეთში და მონტაჟურ კინოზე შემდეგ მთელი რიგი მიმდინარეობები აეგო და ეს ის ფენომენია, საბჭოთა მონტაჟურ კინოს გულისხმობ, ეს ის ფენომენია, რომელიც დღემდე შესწავლის საგანია, რომელმაც მთელი ეპოქა დატოვა
კინოში. ნამდვილად, აი სიცარიელეს რაც შეეხება ვუპასუხოთ მასაც და შემდეგ კიდევ მსმენელი ყავს ქალბატონმა რომ დარეკა რომ ის გზაო რომელიც გაიარაო ევროპამ რაღაც სიცარიელის გზაო ხო? ეცეთ რა ის რასაც ანტონიონი ამბობდა ის მოგეხსენებათ რომ მან მოღვაწეობა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დაიწყო ის თქვათ როგორც ნეორეალისტი აი ამ ტალღას მოყვა და თუ გავიხსენებთ რა სიტუაცია იყო იტალიაში, შეიძლება შევადაროთ რაღაცნაირად ქართულ კინოს, თუმცა არაერთი განსხვავება რომ იტალიაში ამ მიმდინარეობის ნეორეალიზმის აღმოცენებამ იმას სხვა შორის ძალიან კომერციული იყო, როცა ის ტოტალიტარული იყო და მუსოლინის ქვეშ, თუმცა კინო თავისთავად მათ ჰქონდათ ძალიან კარგად მოწყობილი კინოინფრასტრუქტურა, მაგრამ იღებდნენ ძირითადად კომერციულ ფილმებს მოგეხსენებათ. იტალიაში იყო ესეთი სიტუაცია, რომ იქ მთლიანად დაინგრა მეორე მსოფლიო ომის დროს. მათ არ ჰქონდათ არანაირი პავილიონები, არ ჰქონდათ სტუდიები და ისინი და გარდა ამისა მათ უნდათ გაეკეთებინათ, შეექმნათ სხვანაირი კინემატოგრაფი, ამიტომ ისინი გარეგდ გამოვიდნენ და ასე ჩაისახა, ხო? ნეორეალიზმი, ნუ თლად ესე არა, მაგრამ დაახლოებით ესე იყო ის, დაახლოებით ესე იყო, იქ ბევრი სხვადასხვა შრეები იყო, რამაც ნეორეალიზმის აღმოცენება შეუწყო ხალხი და პროტესტი იყო. რაც შეეხება საქართველოს, ჩვენ თვითონ დავანგრიეთ ყველაფერი და ამას თვითონ კინემატოგრაფის მესვეურებმა, ნუ თავიანთი დაუდევრობის, ნუ არ ვიცი, ბევრი რაღაც ფაქტორების გამო, მაგრამ ჩვენთან სტაგნაცია, რაცაც შეეხება, ძალიან დიდხანს გაგრძელდა. ეს შეიძლება ასე კულტურისთვის, როცა ასე თქვათ, სხვა პერსპექტივიდან ხედავ, არ იყოს დიდი წლები, მაგრამ ეს მაინც დიდხანს გაგრძელდა. თითქმის 2000 წელი გაგრძელდა. თუ ეხლა შეიძლება ითქვას, რომ ქართული კინო თქვათ ისევ დაუბრუნდა, ეხლა დასავლეთში ისევ ლაპარაკობენ ქართული კინოს ახალ ტალღაზე და ჩვენი რეჟისორები უკვე 2006 წლიდან მოყოლებული ძალიან პრესტიჟულ ფესტივალებზე, ფესტივალების პრიზიორები ხდებიან, ევროპული კინოფესტივალების და მსოფლიო ფესტივალებში ღებულობენ მონაწილეობას და ქართული კინო ასე ვთქვათ ისევ თავის იბრუნებს თავის ავტორიტეტს, ასე ვთქვათ. თუმცა გარკვეულმა ჩავარდნა ნამდვილად ასე ვთქვათ წყალებში ძალიან დიდი ასახვა პოვა იგივე ჩვენს ინტერესებს კინოს მიმართ ალბათ. ჩვენს მენელი ყავს და შემდეგ დაუბრუნდეთ საუბარს. დიახ, მოგესალმებით. მოგესალმებით და გამარჯობათ თქვენ ჩანაფიქს იდეას კინოსწავლების და კინოშედევრების ჩვენებისათვის ძალიან კარგია. მომავალი ახალგაზრდების ჭეშმარიტი განათლებისა და კულტურისათვის. და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, აი მწურია და გვინდა და უნდა აჩვენონ, რა თქმა უნდა, ნეორეალიზმის ხანისა, დესანტისის, ხელინის, დესიკას ფილმები, რომელთა შემოქმედებამ, რა თქმა უნდა, ქართულ კინოზე დადებითი ძვრები მოახდინა. ყინვალის შედევრებია იტალიური კინოსი, რომელსაც არ აჩვენებენ ხშირად, და თუ გინდა ევროპული კინოსი, ხო, ევროპული კინოსი, არ ეხოთ ფრანგული ფილმებიც, და რაც წურია და აუცილებელია და ნუ გადავთვითავთ ტელევიზია საძმის ოპერებით დარეხა გეთანხმებით ქალბატონ და დავეთანხმო აშტერებს და იცით რა ზემოქმედების მოხდენის ერთ-ერთი უძრაობის ხანა სიჭურს მომავალში ჩვენ კიდე რაღაც ნახეთ მე მახსოვს აი ჩემ ბავშვობი და შედევრებს საოცარი აღნაფრენით უყურებდით და ვიცით ყინვალე მსახიობები ყავდა და თუ გინდ 30-იანი წლების ქართული კინო შედევრები ავიღო, თუ გინდ ელისო რა სახებია, რა მიმიკა, რა არაჩვეულებრივი და ისევე სხვა, ეხლა ვერ ჩამოგითვლით, კინო სპეციალისტი არა ვარ და მითუმეტეს ჩვენი აღმავლობის ხანა, თუ გინდ კალატოზიშვილის მიფრინავენ წერუები, რატო არ ვაჩვენებთ ამ ფილმს? წინმალი სამსახიობო რახან ის რუსეთში იყო გადაღებული და თუ გინდა ან რატომ არ იქნება ასეთი გენიალური ეს ხო საერთო ისტორია იყო ხო რაღაცა რუსულიცაც გვეშინია ჩეხოვის კლასიკა ის კლასიკური დოსტოევსკი აიღეთ რატო არ აჩვენებთ ამას და აი მე მაქ წურვილი ევროპული იტალიური და ფრანგული ფილმების თუ გინდა აიღეთ ინგლისური ფილმები
რა შედევრები იყო გადაღებული, რატო არ ვაჩვენებთ ამას? დიდი მადლობა, ქალბატონო. ფილმები და მარტო მხოლოდ რაღაც კომერციული ხასიათის ფილმებია. დიდი მადლობა. დიდი ფილმი მაქვს და აჩვენეთ ეს. გმადლობთ. ეს კი შეკითხვა ეტყობა ჩემზე არ იყო მემართულად, რომ ტელევიზიას ეხებოდა. ამაზე სამწუხაროდ უნდა ვთქვა, რომ სამყარო ხდება ძალიან კომერციული და ჩვენ არ აგვაქვს კულტურის არქივი მარტივი. და იცით რა არის ეს დასავლურ ტელევიზიებშიც ესე არის. ეს მინდა კითხო და დასავლურ ტელევიზიებშიც ესე არის. იცით კერძო არხები ძირითადად არიან ძალიან კომერციულები და იმათ თავიანთი პროგრამები აქვთ. ეს ალბათ უფრო არის საზოგადოებრივი არხის პრეროგატივა აჩვენოს ჩვენ ვცდილობთ აჩვენოს ესეთი არტ ჰაუზის ფილმები ეს საზოგადოებრივ არხს შეუძლია და უნდა არსებობდეს კულტურის არხი, სადაც სწორედ მაყურებლებს აბსოლუტურად სწორი პრეტენზია აქვთ. კულტურის არხი არ არსებობს ჩვენთან და კულტურის არხი რო არსებობდეს, ნუ მაშინ შეიძლება და ესეთი ფილმები შევენება და ძალიან კარგი პროგრამების გაკეთება და ეხლა რა შეიძლება, რატო ვერ ნახულობს მაყურებელი კარგ ფილმებს? ჩვენ გვაქვს გაქირავება, რომ რუსულ გაქირავებაზეა მებმული და იქ მხოლოდ კომერციული ამერიკული ფილმები შემოდის ძირითადად. ალბათ ვინც კინოს და მე ყოველთვის ვადევნებ კინოაფიშას თვალს, რაც შეეხება კარგ ფილმებს, ესეთ საავტორო ფილმებს, არტჰაუზის ფილმებს, ჩვენ არა გვაქვს მუნიციპალური კინოთეატრი, სადაც ესეთი ფილმების ჩვენება შეიძლება და კომერციული ფილმების კომერციული კინოთეატრის პრეროგატივა არ არის, არ აიღებს და არ აჩვენებს თქვა მიხეილ ჰანეკეს, ლარს ფონ ტრირის ან კრონენბერგის ფილმს. იშვიათ შემთხვევაში აჩვენებენ თუ ამ ფილმმა რაღაც სკანდალი გამოიწვია, ან თუ ეს ფილმი რაღაც კომერციულად წარმატებული იყო და რომელიმე დიდ ფესტივალზე მოიპოვა მთავარი პრიზი, ამ შემთხვევაში გამონაკლისის სახით. Ну, კომერციულ კინოთეატრებს ეს არც მოეთხოვებათ. უნდა არსებობდეს მუნიციპალური კინოთეატრი თბილისში, მით უმეტეს ჩვენ მქონდა ამის ტრადიცია და მქონდა არაჩვეულებრივი კინოთეატრი საბჭოთა დროს გაზაფხული, სადაც ჩვენ კინოს ისტორია ვისწავლეთ. იყო მახსოვს ხოლმე. და ანგრიეს ეს კინოთეატრი და ძალიან დიდი ხანია ლაპარაკია იმაზე, რომ მუნიციპალური კინოთეატრი უნდა იყოს, მაგრამ არ არსებობს. ჩვენ კინოს მუზეუმიც არა გვაქვს. კინოს მუზეუმში შეიძლება ესეთი ფილმების ჩვენება. ჩვენ გვაქვს კინოს მუზეუმი, რომელიც მიბმულია თეატრის, ქორეოგრაფიის, მუსიკის, ფოტო მუზეუმთან, რომელსაც არანაირი ფუნქცია არ აქვს, როგორც კინოს მუზეუმს. ეს ძალიან სამწუხარო ფაქტია, იმიტომ რომ ქართული კინო, რომელსაც 100 მეტი წლის ტრადიცია აქვს, იმსახურებს იმას, რომ კონდეს კარგად გამართული საკუთარი კინომუზეუმი კინოდარბაზით, იმიტომ რომ ნებისმიერ კინომუზეუმები იმისთვის, კინოკულტურული ინსტიტუცია იმისთვის არსებობს, რომ კონდეს საკუთარი კინოთეატრი, სადაც მოეწყობოდა სწორედ ასეთი ფილმების ჩვენება და აჩვენებდნენ არა მარტო ქართული კინოს ისტორიას, აჩვენებდნენ სოფლიო კინოს ისტორიას, აჩვენებდნენ ყველა იმ მიმდინოროებს. აბსოლუტურად, გარდამისა, თუკი არიცია იგივე სტუდენტებმა კლასიკა ვთქვათ და თუკი არ აქვთ ტოლვა, რომ რაც შეიძლება მეტი ფილმი ნახონ, აი როგორ შეიძლება? სტუდენტებს აქვთ სტუდენტებს აქვთ სურვილი და რა თქმა უნდა სპეციალობის სტუდენტები ამას ნახულობენ, მაგრამ ნუ არა მხოლოდ სპეციალობის, ეს ხო ცნობიერებაზე ახდენს, ზეგავლენა ჩამოყალიბებაზე. ჩვენ აგვიდა გვეცოდინება ჩვენი კინო, რა თქმა უნდა შევხედავ დარესერიალებს და თუ ჩვენ გვეცოდინება რა არის ნამდვილი კინოხელოვნება, მაშინ არ მოგვეწონება ეს მუდმივად ეს ის. ისეთ რა ტელევიზია ჩვენთან ჩვენს ქვეყანაში იმის გამო, რომ კინოთეატრები და კინოინსტიტუციები არა გვაქვს, ძალიან დიდ გავლენას ახდენს თაობების გემოვნების ჩამოყალიბებაზე და მედიას და ნაცვლის ვიზუალურ მედიას და ტელევიზიას. ალბათ ყველაზე დიდი გავლენა აქვს ახლა ადამიანების ცნობიერების და გემოვნების ჩამოყალიბებაზე. ქალბატონ დინარა, თანამედროვე გერმანული ან ევროპული ნებოთ როგორც და ისე დავარქვათ კინოს ტენდენციები და შეგვიძლია ერთგვარი პარალელიც გავაოთ. თქვენ წერთან ძანეთ, რომ ქართული კინო თანდათან იბრუნებსო თავის აი სახელებით, შეგვიძლია დავასახელოთ ალბათ. ძალიან საინტერესო რეჟისორები გამოჩნდნენ.
ქართულ ფილმში. ესენი არიან ძირითადად რეჟისორები, რომელსაც საავტორო ფილმებს იღებენ და საქართველოში ერთი პრობლემა მათ რაც აქვს, დაფინანსება არის ძალიან მწირი, ძალიან მწირი, იმის გამო რომ არ არსებობს კინოპოლიტიკა, იმის გამო რომ არ არსებობს და ამიტომ ქართულ კინოს არ ექცევა სათანადო ყურადღება, მას უნდა კონდეს დაფინანსება, ძალიან მწირია ეს, იმდენად მიზერულია და კინო დაფინანსება, რომ მართლაც გასაკვირია როგორ ახერხებენ ამ ვითარებაში კარგი ფილმების გადაღებას. ეს ძირითადად ის ფილმებია, რომელსაც ეროვნული კინოცენტრი აფინანსებს და შემდეგ მათ უხდებათ, რომ სხვა უცხოულ პროდიუსერებთან ეძებონ ფული და ესე ხდება ფილმების გადაღება. Ну, რამდენიმე რეჟისორს დავასახელებ. არაჩვეულებრივი ფილმი შაშა ნანა ექვთიმიშვილის და სიმონ გროსის, რომელმაც გაიმარჯვა ბერლინში და შემდეგ რამდენიმე ბერლინში ეს იყო ფორუმის სექციაში და შემდეგ გრძელი ნათელი დღეები, ალბათ მაყურებელმა იცის ეს ფილმი, ჰქონდათ ამ ფილმის ნახვის საშუალება. გარდა ამისა, გიორგი ოვაშვილი, რომელმაც უკვე მეორე ფილმი გადაიღო, გაღმანაპირი გახსოვთ, რომელმაც რამდენიმე პრიზი მიიღო და ეხა მეორე ფილმი გადაიღო, სემინდის კუნძული, რომელიც მაყურებელს რა თქმა უნდა ის ნახვის საშუალება თბილისში მაყურებელს შემოდგომაზე ექნება. ფილმი ახლა კარლო ვივარის კინოფესტივალის კონკურსია. ლევან კოღუაშვილის ფილმები, გარდა ამისა, აი მწირი დაფინანსებით მაინც შეძლეს, მწირი დაფინანსების მათ შეძლეს, მათ შეძლეს კარგი ფილმების გადაღება და ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ნიჭი და პოტენციალი არსებობს, მათ ჭირდებათ, მათ ძალიან საინტერესო გახდა ესეთი ქალური პერსპექტივიდან გადაღებული ფილმები, ძალიან საინტერესო ქალი რეჟისორები მოვიდნენ ქართულ კინოში. სხვა შორის ეხა ბერლინის ფესტივალზე, წლევანდელ 2014 წლის ფესტივალზე პანორამაში იყო ნაჩვენები სადებიუტო ფილმი და ეს ძალიან ესეთი უკვე შთამბეჭდავია, რომ სადებიუტო ფილმი თინათინ ყაჯრიშვილის ხვდება პანორამაზე და მან სხვათა შორის მაყურებლის პრიზიც აიღო, მესამე კატეგორიის მაყურებლის პრიზი. ეს ქალური პერსპექტივიდან დანახული სამყარო ძალიან საინტერესოა და ქალ რეჟისორებს აქვთ ძალიან ბევრი სათქმელი და ისინი ძალიან კარგად ამბობენ ამ სათქმელს. გარდა ამისა, რაც შეეხება დოკუმენტურ კინოს, მე ვთვლი, რომ დოკუმენტური კინო საქართველოში ეხა გაცილებით უფრო საინტერესოა, ვიდრე ოდესმე ყოფილა საბჭოთა პერიოდში. ძალიან კარგი დოკუმენტური კინოს რეჟისორები ყავს ამჟამად, მოქმედი რეჟისორები. დავასახელებ ნინო ორჯონიკიძეს, რომელიც თავის მეუღლესთან ერთად მუშაობს, სალომე ჯაშს, და ბევრი სხვაები შეიძლება, ხო, ყველა არ გამახსენდეს. გავუტენ დინარა, ჩვენ არ გვჩება ბევრი დრო და აი სწორედ წეღან მოვიყვანე ერთი ციტატა კინოს მეცნიერებათა და კინოკულტურული ინსტიტუციების საქართველოსში, ეს თქვენი პუბლიცისტური წერილია, ესე კინემატოგრაფული კულტურის და განათლების პოლიტიკაზე საქართველოსში. ეს ალბათ ერთ-ერთი მნიშვნელოვანია და აი თუ შეიძლება რა დეფიციტი არსებობს დღეს, რა უნდა გააკეთდეს, ამაზეც ვისაუბროთ მომზადების კუთხით. მით უმეტეს ჩვენ გვაქვს საშუალება რაღაც დაკვირვება თქვენი ალბათ ამდენი ხნის მოღვაწეობისა თქვა გერმანიაში, პარალელით გავავლოთ იქ რა ხდება და ჩვენთან რა დეფიციტია და რა უნდა შეივსოს. ეს პარალელის გავლება ძალიან ძნელია, მართებული არ იქნება. მართებული არ არის, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ლაპარაკი გვაქვს ქვეყნებზე, ევროპულ ქვეყნებს გულისხმობ, სადაც აბსოლუტურად გამართულია ინფრასტრუქტურა, სადაც კინოპოლიტიკა დიდი ხანი არსებობს, ჩვენთან ეს კინოპოლიტიკა, კინოს კულტურული პოლიტიკა, ისევე როგორც კულტურის პოლიტიკა საერთოდ მე შტაბეშტელება მაქვს, რომ არ არსებობს და ეს სურვილები, თქვათ, იგივე პროფესიონალების რჩება სურვილების დონეზე, და იმიტომ არაფერი არ კეთდება ამ ხრივ და თუ თქვათ რაიმე ნაბიჯები არ მოყვება. ჯერ ერთი ძალიან დიდი პრობლემაა, დავიწყოთ იქედან, რომ სახელმძღვანელობის პრობლემა, რაც განათლება შეეხება, ხო? თქვათ, კინო მეცნიერებას სწავლობენ სტუდენტები, რომელთაც არ აქვთ სახელმძღვანელობა, ან ძალიან ძირია ეს სახელმძღვანელობები.
ქართულენაზე, ქართულ უნივერსიტეტებში. უნდა დაიბეჭდოს ბევრი პუბლიკაციები, უნდა დაფინანსდეთ მონოგრაფიების გამოცემა, ასევე საუნივერსიტეტო კონტექსში გადავიდეს ასევე კინემატოგრაფის კვლევა, კინოს ისტორიის და თეორიის კვლევა. გარდა ამისა, ასაბობს რუსთაველის ფონდი, სადაც ძალიან მწირად და თითქმის აი ეპიზოდურად ფინანსდება სამეცნიერო პროექტები და გრანტები. Ну, ძალიან ბევრია გასაკეთებელი. Და გარდა ამისა, უნდა არსებობდეს კინოთეატრები. Უნდა არსებობდეს სამუზეუმო კინო, სადაც ფილმების ნახვის საშუალება. ეს არ არის ისეთი რაღაც მიუღწევალი სურვილები. ეს არის ყველაფერი, რისი გაკეთებაც აბსოლუტურად შესაძლებელია, თუ იქნება ნება. Და ინსტიტუციის და ინფრასტრუქტურის შექმნაზე სახელმწიფომ უნდა იზრუნოს. Ну да вас вот Калтон Динара, ჩვენი გადაცემა. Დიდი მადლობა მობრძანებისთვის. თქვენ დიდი მადლობა, რომ მოვიწვიეთ ხაზის რადიოში. დღეს ჩვენი სტუმარი, მეგობრებო, გახლდათ დოქტორი დინარა მაღლაკელიძე. Მე ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. გმადლობთ.